Θα σας δούμε μόλις το μισάκι από στέλνω τη σύνταξη. Grazie, mi chiedi di attagliare, non ti sei visto il tuo cuore, ti stiamo a un cero e poi non si trova. Quindi, dopo un David, fall, eccoci, frizzate. Vorrei che stai con il tuo listo. Potrei che si deve chiamare, ma lo sa, un che sta una vita, capi, tu lo sai, che ne so, te ne so. Კამარჯობა. 7 საათი არაც ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლი საჭარის ტელევიზიის ეთერში გადაცემა ჰეშტეგის დროა. დღეს თავარ ჰეშტეგებს გაგაცნობთ ჩვენ ლევან დევაძე და მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და მოკლედ მოგიყვებით იმ ჰეშტეგების შესახებ, რომელთაც უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ სტუმრებთან ერთად დღეიდან უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან ქალზე ძალადობის შესახებ ინფორმაცია საჯარო გახდება. საქმეზე ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის 4 წლის განმავლობაში მუშაობდა. თემის შესახებ უფრო მეტ დეტალს ორგანიზაციის იურისტი ანა თავხელიძე გაგვაცნობს. ხაშურში ქალი ყოფილმა ქმარმა დაჭრა თავდასხმა დღეს. 5 მარტს ქუჩაში გამვლელების თანდასწრებით მოხდა ქალებზე ძალადობის, მათ შორის უკიდურესი ფორმის ფემიციდისა და მისი გაშუქების სტანდარტების შესახებ ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში. ნინო ნარიმანაშვილი მედია ჩეკერის რედაქტორი იქნება ჩვენი სტუმარი და გენდერული საკითხების გაშუქების შესახებ ვისაუბრებთ უფრო ვრცლად. გადაცემის მესამე ნაწილში კი ჩვენ თემა იქნება პლაგიატი აკადემიურ სივრცეში, თუ რა არის პლაგიატი, რა მექანიზმები აქვს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში პლაგიატის თავიდან ასაცილებლად და როგორ მუშაობს შესაბამისი პროგრამა. უფრო მეც მოგვიყვება ნანა მაკარაძე, ერასმუს პლუსის პროექტის აკადემიური კეთილსინდისიერების ხარისხიანი სწავლისა და სწავლებისათვის ქართულ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში ლოკალური კოორდინატორი, აგრეთვე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. შეგეხსენებთ, რომ გადაცემას შეგიძლიათ თვალი ადევნოთ პირდაპირ ეთერში ჩვენს Facebook გვერდზეც, აქვე გაგვიზიარებთ თუ რას ფიქრობთ ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და მოგწერეთ იმ თემების შესახებ, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დაუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. ჩვენი პირველი ჰეშტეგი ქალთა მიმართ ძალადობის ანდა ოჯახში ძალადობის საკითხს შეეხება. უფრო კონკრეტულად კი დღეიდან უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან ქალზე ძალადობის შესახებ ინფორმაცია საჯარო გახდება. შედეგისთვის ბრძოლა ორგანიზაციამ პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ჯერ კიდევ 4 წლის წინ 2016 წლის 4 თებერვალს დაიწყო. საკითხის შესახებ უფრო მეტ დეტალს და ასევე იმას, თუ რატომ არის ეს გადაწყვეტილება მნიშვნელოვანი, გვეტყვის ანა თავხელიძე, ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი. ანა Skype-ით შემოგვერთდება, როგორც ვთქვით, უკვე პირდაპირ ეთერშია. ანა, მოგესალმებით და უნდა დავიწყოთ. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. აუცილებლად უნდა დავიწყოთ კონკრეტულად საქმის შესახებ საუბარი, რომ მოგვიყვეთ, როდის მიმართეთ კონკრეტულად შინაგან საქმეთა სამინისტროს და რა იყო მათი პასუხი და რა ეტაპები გაიარეთ იმისთვის, რომ დამდგარიყო ეს შედეგი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ორგანიზაცია 2016 წელს დაიწყო ამ თემაზე მუშაობა, როდესაც მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს და მოითხოვა ინფორმაცია უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის თანამდებობებზე მყოფ პირებთან დაკავშირებით. კერძოდ, იყო თუ არა მათ მიმართ გამოცემული შემაკავებელი ან დამცავი ორდერი ქალთა მიმართ ძალადობის ან ოჯახში ძალადობის შემთხვევებზე. აღნიშნული ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ჩვენ არ მოგვეწოდა და ვინაიდან უწყება დაუსაგუთებლად გვითხრა უარი ინფორმაციის მოწოდებაზე, ჩვენ მივმართეთ სასამართლოს და მოვითხოვეთ სასამართლოს ძალით შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ამ ინფორმაციის მიღება. 4 წლის განმავლობაში გავიარეთ ორი ინსტანცია, პირველი ინსტანცია და სააპელაციო სასამართლო. ორივე შემთხვევაში გაიზიარა სასამართლომ ჩვენი არგუმენტაცია და პოზიცია, რომ ამ ტიპის ინფორმაცია საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს და მათ გადმოცემის ვალდებულება ჰქონდა ამ ინფორმაციის და რამდენიმე დღის წინ უზენაესმა სასამართლომ ასევე გაიზიარა თავის მხრივ სააპელაციო სასამართლოს პოზიცია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს გადაწყვეტილება უკვე კანონიერ ძალაში არის შესული და შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს ვალდებულება მოგვაწოდოს ინფორმაცია მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირებთან დაკავშირებით და ჩვენ განმეორებით მივმართეთ მათ და მოვითხოვეთ იგივე ინფორმაცია, კერძოდ ოჯახში ძალადობის ან ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევებზე, იყო თუ არა გამოცემული შემაკავებელი ან დამცავი ორდერი და ბუნებრივია ველოდებით, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებას აღასრულებს შინაგან საქმეთა სამინისტრო.
ანა წინაპირობა რა იყო და მიზანი როდესაც ამ საკითხზე დაიწყეთ მუშაობა? Პირველ რიგში ის რომ ამ ტიპის ინფორმაცია ბუნებრივია საზოგადოებას უნდა მიეწოდებოდეს, საზოგადოება უნდა იყოს ინფორმირებული პოლიტიკურ თანამდებობებზე მყოფი ადამიანები რამდენად აკმაყოფილებენ მაგალითად მორალურ კრიტერიუმებს, მათი მორალური თვისებები არის ძალიან მნიშვნელოვანი მარტივი მიზეზის გამო, ესენი არიან ადამიანები, ვინც პასუხისმგებელი არიან ადამიანის უფლებების დაცვაზე, ჩემი თქვენი ყოველას უფლებების დაცვაზე და ბუნებრივია იმისთვის რომ ჩვენ შევძლოთ მათი ასე ვთქვათ ეფექტური გაკონტროლება, ეფექტიანი კონტროლი განახორციელოთ, უნდა გქონდეს ინფორმაცია არიან თუ არა მაღალ თანამდებობებზე ადამიანები, რომელთა მხრიდანაც შესაძლებელია იყოს ჩადენილი ძალადობა ან ჩადენილი აქვთ მათ ეს ძალადობა. გადაწყვეტილების მიღები პირები არიან, მათ შორის ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში ეს ადამიანები დღის წესრიგს ქმნიან ფაქტობრივად ქვეყანაში და უნდა ვიცოდეთ, რას უნდა ველოდოთ მათგან, მით უმეტეს ოჯახში ძალადობის შემთხვევებზე. მიზანი სწორედ ის იყო, რომ საზოგადოებას ჰქონოდა ინფორმაცია ამ ადამიანების შესახებ, იმისთვის რომ ამაზე თქვა საჯარო განხილვები დაწყებულიყო. ანუ ინფორმირებული საზოგადოება არის ძალიან კარგი თქვა საშუალება იმისა, რომ ეფექტურად მოხდეს ხელისუფლების გაკონტროლება. დიახ, და ზუსტად საკითხის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ძალიან საინტერესოა რა არგუმენტები იყო მეორე მხარეს, თუ რატომ არ უნდა გამხდარიყო მსგავსი ინფორმაცია საჯარო. მხარის არგუმენტი იყო ის, რომ ეს წარმოადგენდა პერსონალურ მონაცემებს და მათი პირადი ცხოვრება იყო, შესაბამისად საზოგადოებას ეს ინფორმაცია არ უნდა ქონოდა. სასამართლომ ბუნებრივია ამ ნაწილში იმსჯელა და ჩვენი პოზიცია გაიზიარა იმ შემთხვევაში, როდესაც საუბრობთ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირებზე, ვისთან მიმართებითაც საჯარო ინტერესი არის ძალიან მაღალი და საზოგადოებას აინტერესებს გარკვეული დოზით ბუნებრივია და ზღვარის დაცვა კაც მნიშვნელოვანი არის ცხადია, მათი პირადი ცხოვრება, მათი პირადი მონაცემებიცაც მათ საქმიანობასთან არის დაკავშირებული, რადგან უკვე ვისაუბრეთ თუ მაგალითად არის პირი, რომელიც გადაწყვეტილებას იღებს მაგალითად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებზე, ბუნებრივია ჩვენ უნდა ვიცოდეთ, არის თუ არა ეს ადამიანი მოძალა და იმისთვის რომ თქვა სწორი მოლოდინები ჰქონდეს, ის რამდენად ეფექტურ მექანიზმს შეიმუშავებს, ან ზოგადად როგორი დამოკიდებულება ექნება ამ თემების მიმართ. სასამართლომ თქვა, რომ საჯარო ინტერესი გადაწონის ამ შემთხვევაში მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირებთან მიმართებით, ბუნებრივია მათ პირადი ცხოვრების დაცულობას ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენი კანონმდებლობა იძლევა შესაძლებლობას, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში შეფასდეს საჯარო ინტერესის გათვალისწინებით ცხადია რა ინფორმაცია უნდა მიეწოდოს საზოგადოებას. სტანდარტი არის ძალიან მაღალი და ყოველ ჯერზე ვფიქრობ, რომ უნდა გადაწყდეს საჯარო ინტერესის სასარგებლოდ საზოგადოებას რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა ჰქონდეს იმ ადამიანების შესახებ, ვინც საზოგადოების სახელით საუბრობს, ვინც საზოგადოების ასე ვთქვათ ნებას აღასრულებს, ეს იქნება როგორც ან პარლამენტის წევრები, თუ იქნება ვთქვათ მთავრობის წევრები. ეს ბუნებრივი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამასთანავე ჩვენ გეგმავთ, რომ იცით, რომ 20-20 არის საარჩევნო წელი და მას შემდეგ, რაც საარჩევნო სიები უკვე ცნობილი იქნება, მათ შორის კანდიდატებთან დაკავშირებითაც გამოვითხოვოთ ინფორმაცია, იმიტომ რომ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს სრულფასოვანი ინფორმაცია იმისთვის, რომ მიიღოს ინფორმირებული გადაწყვეტილება, ვთქვათ, რომელ კონკრეტულ საარჩევნო სუბიექტს დაუჭერს მხარს. ანა, საინტერესო იქნება და ალბათ გასათვალისწინებელიც, რას გვეუბნება საერთაშორისო პრაქტიკა ამ საკითხზე? საერთაშორისო პრაქტიკასთან პრინციპში სასამართლოს ეს გადაწყვეტილებები, რაც ამ კონკრეტულ საქმეზე იქნა მიღებული, აბსოლუტურად თანხმედრაშია და საერთაშორისო სტანდარტიც არის ის, რომ მაღალი სტანდარტი არის დამკვიდრებული საჯარო ინტერესის სასარგებლოდ, რომ საზოგადოებას აქვს უფლება მიიღოს ინფორმაცია განსაკუთრებით საჯარო პირებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ადამიანები საზოგადოებას წარმოადგენენ და საზოგადოების სახელით მოქმედებენ. შესაბამისად, საერთაშორისო სტანდარტი, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები აბსოლუტურად იზიარებს იმ პოზიციას, რაც ამ შემთხვევაში ეროვნულმა სასამართლომ გააჟღერა თავის გადაწყვეტილებებში. ანა, თქვენ აღნიშნეთ 20-20 საარჩევნები ახლოვდება და დაიწყებთ ასე ვთქვათ დეტალურად შესწავლას კანდიდატების ისტორიას. საინტერესოა ტექნიკურად როგორ მოხდება ყოველივე და როგორ გახდება აღნიშნული ინფორმაცია დაინტერესებული პირებისთვის ხელმისაწვდომი, ეს განთავსდება კონკრეტულ საიტზე თუ მოამზადებთ ამ შემთხვევაში კონკრეტულ ანგარიშებს თქვენ?
ჩვენ ამ შემთხვევაში ამ ეტაპზე რაც გამოთხოვილი გვაქვს ინფორმაცია მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირებთან დაკავშირებით, მაშინ როგორც კი ეს ინფორმაცია ჩვენი ორგანიზაციისთვის გახდება ხელმისაწვდომი, ბუნებრივი ამ ინფორმაციას გავასაჯაროებთ და კონკრეტულად რა ფორმით იქნება ეს უშუალოდ მიღებული პასუხის გასაჯაროებით იქნება თუ ანგარიშ შეასახვით, ამას ალბათ მოგვიანებით ჩამოყალიბდებით ამაზე რა ფორმა იქნება. რაც მთავარია, მიზანი არის ის, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ეს ინფორმაცია და სწორედ ერთ-ერთი საფუძველი, რატომაც დავიწყეთ ეს დავა თავის დროზე, იყო ის, რომ საზოგადოებისთვის მიგვეწოდებინა ჩვენ ინფორმაცია და ამ ტიპის ინფორმაციას პრინციპში სახელმწიფო თავად უნდა უზრუნველყოფდეს, რომ აწუდიდეს საზოგადოებას. ანა, ოჯახში ძალადობა, აი ეს საკითხი, რომელიც არის საკითხი, რომელიც წლების განმავლობაში რჩებოდა, ასე ვთქვათ, ოჯახის საქმედ. როგორ ფიქრობთ, ეს ფაქტი გახდის თუ არა ამ პრობლემას უფრო მეტად ხილვადს? კი, რა თქმა უნდა, ოჯახში ძალადობის პრობლემა ერთ-ერთი ძიმე გამოწვევა არის საქართველოსთვის და მათ შორის ხელშეწყობი ფაქტორი არის ის, რომ ჩვენ ხედავთ დუნილს ირჩევენ ხოლმე მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირები, როდესაც ძალიან ძიმე შემთხვევები მოხდა, მაგალითად ისე მოხდება, მაგალითად როგორც რამდენიმე საათის წინ მომხდარი შემთხვევა ხაშურში. რატომღაც ნაკლები არის მათი კრიტიკული დამოკიდებულება, საჯაროდ ნაკლებად აკრიტიკებენ ხოლმე მაგალითად ძალადობას, ამიტომ მიზანი მათ შორის ერთ-ერთი არის ის, რომ საზოგადოებას ვაჩვენოთ, რამდენად მწვავე არის ეს პრობლემა და ხომ არ არის მაგალითად ხომ არ გვყავს მოძალადეები საკმაოდ მაღალ თანამდებობებზე. ბუნებრივი, ამაზე საზოგადოებამ შემდეგ უნდა იმსჯელოს რეაქცია რა იქნება საზოგადოების მხრიდან და თავის არჩევანი გააკეთოს. ჩვენი მიზანი არის ის, რომ ეს პრობლემა კიდევ უფრო ხილვადი გავხადოთ და ვნახოთ, რამდენად ღრმა არის პრობლემა საზოგადოებაში, საქართველოში. დიახანა, დღეს მომხდარ ფაქტს შეხეთ ხაშურში. ჩვენ შემდეგი თემა სწორედ ფემიციდი, ფაქტები და გაშუქების სტანდარტი იქნება. საინტერესოა თქვენი როგორც იურისტის შეფასება, როგორი იქნება, როგორ უნდა გაშუქდეს ეს თემები მედიით? ხო, მედია საშუალებებს ძალიან დიდი როლი აქვს ფემიციდის გაშუქების კუთხით და ზოგადად ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში, იმიტომ რომ ფაქტობრივად საზოგადოება დღეს საზოგადოების ინფორმაციის მთავარი წყარო არის მედია საშუალებები, ამიტომ რა მესიჯები იქნება გაჟღერებული, როგორ გაშუქდება, როგორ მომზადდება კონკრეტული სიუჟეტი, არის ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოების, თქვათ, აზრის ფორმირებაზე ახდენს ძალიან დიდ გავლენას. ამიტომ ჩვენ მუდმივად ვიმართავთ ხოლმე მედია საშუალებებს, რომ ის სტანდარტი, რაც არის გათვალისწინებული მსგავს შემთხვევებში, მაგალითად კონკრეტული დროის სწორად განაწილება, კონკრეტული ვთქვათ კადრების არჩვენება, მაგალითად მასიურად არ მოხდეს იმპოზიციის დაფიქსირება, სადაც მოძალადის გამართლებაზე არის აქცენტი და ცხვეპლის დადანაშაულება შეიცავს, რაც ავტომატურად საზოგადოებას უკვე არასწორ ინფორმაციას აწვდის და ხელს უწყობს სტერეოტიპების ჩამოყალიბება საზოგადოებაში. კი, ამის გარდა ბუნებრივი არის კიდევ ბევრი საკითხი, რაც გათვალისწინებული უნდა იქნეს. საერთო ჯამში ცხადია, მიგვაჩნია, რომ მედია საშუალებები გარკვეული სიფრთხილით უნდა მოეკიდონ აი ესეთ სენსიტიური თემის გაშუქებას. გასაგებია, დიდი მადლობა, ანა, რომ იღებდი ჩვენ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენი სტუმარი იყო ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი ანა თავხელიძე და ჩვენ ახლა შეგვიძლია რომ ამდენო ჰეშტეგსაც გადავიდეთ. შემდეგი ჰეშტეგით შეიძლება ითქვას ვაგრძელებთ გარკვეულწილად თემას. ბოლო დღეების განმავლობაში ქალთა მიმართ ძალადობის, მათ შორის უკიდურესი ფორმის ფემიციდის შესახებ არაერთი ამბავი გავიგეთ, ერთი ამბისა და პრობლემის სიმძიმე და სიმძაფრე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მედია სტანდარტი, ვინ როგორ აშუქებს თემას. ნინო ნარიმანიშვილი, მედია ჩეკერის რედაქტორი, აკვირდება თუ როგორ შუქდება ეს საკითხები სხვადასხვა მედია საშუალებით, ის Skype-ით შემოგვერთდება და სწორედ მასთან ერთად დავიწყებთ თემის შესახებ საუბარს. ნინო, როგორც ვთქვით, უკვე არის პირდაპირ ეთერში. ნინო, მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა. სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზია, რამდენიმე ცოტი ალბათ თუ არა და უკვე მე მგონი ესმის ჩვენ. ნინო, გესმით ჩვენი ხმა. დიახ, მესმის. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. და პირველ კითხვას დაგისვამთ, ზოგადად ხაზი გავუსვათ იმას, რატომ არის ფემიციდის გაშუქების პრაქტიკაზე საუბარი მნიშვნელოვანი? რას უნდა შეუწყოს ზოგადად ამ დისკუსიამ ხელი? დიახ.
Პირველი კითხვით რომ დავიწყოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ფემიციდის საკითხების სწორი აქცენტებით გაშუქება, ყველა კვლევა ადასტურებს, რომ ისეთი შემთხვევების გაშუქებას, როგორიც არის ფემიციდი, სუიციდი, გულისხმობ მედიის მხრიდან ეთიკური სტანდარტების დარღვევით გაშუქებას, შემდგომ მოჰყვება ხოლმე ერთგვარი განგრძობითი ეფექტი და ჩვენ თუ დავაკვირდებით, თუნდაც ბოლო ორი თვის შემთხვევებს გარკვეულწილად ამის სურათი ნათლად დავინახეთ კიდეც, ვიდრე თქვენთან ჩავერთვებოდი, მე გადავამოწმე მაგალითად ჩვენს პლატფორმაზე მედია ჩეკერზე ბოლო ორი თვის განმავლობაში რამდენი შემთხვევა გქონდა გაშუქებული, როდესაც კონკრეტულად ფემიციდის შემთხვევა ან ოჯახში ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევა გაშუქდა არაეთიკურად და 4 ვრცელი ანალიზი იძებნება ძალიან მოკლე ბოლო ორი თვის განმავლობაში, სადაც სისტემატურად ვსაუბრობთ იმაზე, რომ იყო გარკვეული ტიპის ეთიკური სტანდარტების დარღვევები, რაც არის ძალიან საშიში, ძალიან სახიფათო და რაც არანაირად არ არის მიმართული მსგავსი შემთხვევების პრევენციისკენ. ამიტომ არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი, რომ მედია სწორად აშუქებდეს ფემიციდის საკითხებს, ისევე როგორც გენდერული თანასწორობის ოჯახში ძალადობის, ქალთა მიმართ ძალადობის ყველანაირ საკითხს, იმიტომ რომ მედიას აქვს უდიდესი გავლენა საზოგადოებაზე და ძალიან ძალიან ფრთხილი მიდგომა სჭირდება ამ თემების გაშუქებას. დიახნინო, თქვენ აღნიშნეთ, აი ბოლო ორ თვეში მოხდარ ფაქტები, როგორ აშუქებდნენ, სწავლობდით და ასე ვთქვათ, აკვირდებოდით ამ თემას და როდესაც ვსაუბრობთ გაშუქების შესახებ, აქ შეიძლება იყოს ორი რეალობა, ერთი შეიძლება იყოს ამ დანშაულის წახალისება და მეორე ასევე შეიძლება იყოს ადეკვატური რეაგირება და ასე ვთქვათ, დისკუსიის განვრცობა ამ თემების შესახებ. უფრო დეტალურად რო გვითხრათ ამ მასალების მიხედვით, როგორ დაინახა მედია სივრცემ გასული შემთხვევები ფემიციდის და როგორ გამოეხმაურა მათ? კი ბატონო, მოდით დასაწყისშივე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ საუბრობთ ახლა განზოგადებულად, თუმცა ეს ცხადი არ ნიშნავს, რომ ყველა მედია უშვებს ამგვარ შეცდომებს და ყველა შემთხვევაში გვაქვს არამგრძნობელური მიდგომა გენდერული საკითხების გაშუქებისადმი. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია და არსებობენ მედიები, რომლებიც საკითხს მაღალ მგრძნობელობას იჩენენ ამგვარი საკითხების გაშუქებისადმი, თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ არც თუ ისე ბევრი ამგვარი მედიების ჩამონათვალი, შესაბამისად შედარებით მცირეა მათი გავლენა და აუდიტორია და სამწუხაროდ იმ ტიპის მედიები, რომლებსაც უფრო ფართო აუდიტორიაზე აქვთ გავლენა და წვდომა, ის მედიები უფრო ხშირად უშვებენ შეცდომებს. ამიტომ მე არ მინდა რომ ჩემი საუბარი გავიგოთ ისე, რომ ყველა მედიას ერთსა და იმავე ტიპის შეცდომებისკენ გუთითებთ, თუმცა კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ძალიან სამწუხაროა, რომ ძალიან მცირედი და თითზე ჩამოსათვლელია მედიები, რომელთა ნამუშევრებში გენდერული მგრძნობელობა იგრძნობა. რაც შეეხება დანარჩენ მედიებს, მოდით დავიწყოთ, რატომ არის ხოლმე პრობლემური გაშუქება და რა ტიპის შეცდომებს ვპოულობთ და რაზე ვწერთ ხოლმე ჩვენ ამ, აი თუნდაც ბოლო 4 შემთხვევა რომ ავიღოთ, ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევების, დღეს მხოლოდ დღეს მაგალითად ორი ამბავი გვქონდა, ერთი შეეხებოდა სულ ბოლოს მომხდარ და ქალის დაჭრის ამბავს, რომელიც მედიამ პირდაპირ აიტაცა და უმძიმესი კადრებია ჩვენა პირდაპირ ეთერში, რაც ასევე ძალიან საშიში და საფრთხილოა და ასევე ყოველად დაუშვებელია, და მეორე შემთხვევა, როცა ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალის იდენტიფიცირება მოახდინა და მისი არამცირეწლოვანი შვილის, და ესაც არის ასევე ძალიან პრობლემური, რაზეც მე შევეცდები, რომ თუ დრო მოგცემ საშუალებას ქვემოთ ამ შესახებ ვისაუბრო. პირველი, რაც არის ძალიან საფრთხილო, მედიამ, ჟურნალისტმა ძალიან დიდი ყურადღებით უნდა დაუფიქრდეს ტერმინოლოგიას, რომელსაც იყენებს ასეთი თემის გაშუქებისას. არ შეიძლება ვახსენოთ, რომ ფემიციდის მორიგი შემთხვევა მოხდა ეჭვიანობის ნიადაგზე და როგორც წესი ხშირად მედიები, რომლებსაც ამგვარი ტიპის ეთიკური სტანდარტების დარღვევების შემთხვევებს აღმოუჩენთ ხოლმე, თვითონ გადაცემების წამყვანებით, წარდგენისას და შემდგომ მათი ჟურნალისტებით აქცენტს აკეთებენ ხოლმე, რომ მოხდა ფემიციდის მორიგი შემთხვევა და რაღაცა მკვლელობის მოტივად ეჭვიანობა სახელდება ან ჩაიდინა ეჭვიანობის ნიადაგზე. სათავეშივე უკვე არასწორი მესიჯები და არასწორი აქცენტებით ვრცელდება. ეს იმას ნიშნავს, რომ თითქოს მოზალადეს მკვლელს, მკვლელობაში ბრალდებულს ჰქონდა რაღაც საფუძვლიანი მოტივი, რომ ამგვარი რამ ჩაიდინა. არ ამართლებს მკვლელობას არაფერი,
არანაირი ეჭვიანობა შესაბამისად ეს არის ტერმინი, რომელიც მედიამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოიყენოს. ამის შემდგომი ეტაპი არის ასევე პრობლემური, როდესაც მედია იწყებს ძიებას, პასუხის ძიებას კითხვაზე, რატომ მოკლა. Და შემდგომ არის ხოლმე მეზობლების, მეგობრების, ახლობლების ვერსიები და ჟურნალისტების ხშირად ძალიან არასწორი აქცენტებით დასმული კითხვები. როგორი ოჯახი იყო, როგორი ცოლქმარი იყო, კამათობდნენ, ხშირად კამათობდნენ, კონფლიქტი ჰქონდათ, ბოლოს როდის ჰქონდათ კონფლიქტი და ასე შემდეგ. ანუ პასუხის ძიება კითხვაზე, რატომ მოკლა, მთელ რიგ პრობლემებს იწვევს შემდგომში, მთელ ჯაჭვს ქმნის და ისევ მივყავართ არასწორი დასკვნისკენ. ამგვარი მკითხაობის, მეზობლების გამოკითხვის შემდეგ ასკვნის ხოლმე ჟურნალისტი, მე ვსაუბრობ ბოლო კონკრეტული შემთხვევიდან, რომ მოკლა, მკვლელობა ჩაიდინა ეჭვიანობის ნიადაგზე, მკვლელობა ჩაიდინა იმიტომ, რომ შვილს არ ანახებდა, იმიტომ, რომ მეგობარი მამაკაცი ჰყავდა, იმიტომ, რომ მას არ განშორება ხოლმე გადაწყვეტილი. არ უნდა დასვას კითხვა მედიამ რატომ მოკლა. მედიამ უნდა იკითხოს რატომ მოხდა შემთხვევა, რატომ ვერ მუშაობს შესაბამისი სახელმწიფო სერვისები ძალადობის მსხვერპლი ქალებისთვის, რატომ ვერ ვიცავთ ქალებს ძალადობისა და მკვლელობის შემთხვევისგან, მაგრამ არავითარ შემთხვევაში რატომ მოკლა, რომ შემდგომ მთელი პრობლემები არ გამოვიწვიოთ. ასევე არის ხოლმე შემდგომში აქცენტირება სენსაციურ გაშუქებაზე, მყვირალა სათაურებზე, ფოტოების ჩვენება, გარდაცვლილის, ბრალდებულის, არანაირი ინფორმაციული ღირებულება არ გააჩნია, როგორ გამოიყურებოდა გარდაცვლილიან, როგორ გამოიყურება ბრალდებული. დიახ, ნინო, თემის გაშუქების დროს ასევე ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, თუ როგორ ხედავს მედია მსხვერპლს ან პოტენციურ მსხვერპლს და მეორეა, როგორ ხედავს, ასე ვთქვათ, დამნაშავე. ამ შემთხვევაში როგორ ამბებთან გვაქვს საქმე, როდესაც საქმე ეხება დამნაშავის პორტრეტს? ამ შემთხვევაში ისევ მედია იწყებს ხოლმე ძიებას, როგორი ადამიანი იყო ბრალდებული, რომელმაც შემთხვევა ჩაიგინა. ანუ ამ შემთხვევაში იცით რა არის მთავარი პრობლემა მედიის, რომ არასწორი კითხვების დასმით არასწორ პასუხებს ღებულობს და საბოლოო ჯამში ფოკუსი არის ხოლმე არასწორი, იმიტომ რომ როგორც წესი შემდგომ გვესმის ხოლმე მეზობლების და ახლობლების ოჯახის წევრების ვერსიები, რომ ძალიან კარგი ბიჭი იყო, კარგი ახალგაზრდა არის, კარგი ოჯახის შვილი, არ გაგვიგია მის შესახებ რაიმე ცუდი რაღაცა, კარგი, ანუ თითქოს და ამგვარი კითხვა პასუხებითაც იქმნება ხოლმე ერთგვარი გამართლების მცდელობა და მისი წარმოჩენა, რომ ის კი არისო რაღაც პრობლემების მქონე და მას უბრალოდ მსხვერპლმა უბიძგა. ანუ ხვდებით მსხვერპლის და ამას შეიძლება ჩაითვალოს როგორც მედიის ბრალეულობად, ხო? ამას გულისხმობთ. რა თქმა უნდა, ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ ზუსტად, რომ არასწორი აქცენტებით მედია ერთგვარად ცდილობს მკვლელობის გამართლებას და მკვლელობაში ბრალდებულის არადამნაშავე წარმოჩენას, როდესაც სვამს კითხვებს, რატომ მოკლა. იმიტომ მოკლა, რომ მას მეგობარი მამაკაცი ჰყავდა, მესიჯები ნახა მის ტელეფონში, ესე იგი გარდაცვლილმა მისცა მას საფუძველი ამგვარი ქმედების ჩადენის. არ აქვს, არ არელევანტურია, საინფორმაციო ღირებულება არ აქვს შეკითხვებს, როგორი მკვლელობაში ბრალდებული ან რაღაც ახალ კაცი, რომელმაც მკვლობა ჩაიდინა, როგორი ადამიანია, ან არ ვიცი, როგორი განათლება აქვს, ან სად სწავლობდა, ან ასე შემდეგ. ფაქტი, დამდგარი ფაქტი ხომ არსებობს, რომ ფემიციდის. ნინა, მაშინ რა კონკრეტული აქცენტებით შეუძლია, ასე ვთქვათ, მედიას შექმნას ადეკვატური და სოლიდარობაზე დაფუძნებული დღის წესრიგი, როგორ გააღვივოს ზოგადად ქალების მიმართ ემპათია, თუნდაც თანაგრძნობა? იცით, იმის გარდა, რომ მედიამ სოლიდარობა და ემპათია უნდა გამოიწვიოს, ჩემის აზრით მედიას აქვს უდიდესი როლი იმაში, რომ პრევენცია მოხდეს ამგვარი შემთხვევების და დააფიქროს ყველა შესაბამისი უწყება და ყველა მოქალაქე, რატომ ხდება შემთხვევა. ანუ მან სისტემურ პრობლემაზე უნდა გააკეთოს აქცენტი. ყველა მომდევნო кейსი, და მე იმედი მაქვს, რომ ძალიან ცოტა იქნება ასეთი кейსები, იმიტომ რომ ამ წელს ძალიან ცუდი სტატისტიკით დავიწყეთ, მე იმედი მაქვს, რომ ყველა შემდგომ кейს მედია გამოიყენებს უბრალოდ სისტემური პრობლემის საჩვენებლად. მედიამ უნდა ისაუბროს არა იმ ერთ კონკრეტულ ამბავზე, რომ ხაშურში ქმარმა მორიგი ცოლი მორიგი შემთხვევა მოხდა და ქმარმა ცოლი მოკლა, არამედ იმაზე, რომ რატომ ვერ დაიცვა სახელმწიფო ქალი ძალადობისგან, რა არ მუშაობს, რომელი სერვისი არ მუშაობს შესაბამისად. უნდა
აქვს თუ არა მსხვერპლს საზოგადოების მხარდაჭერა? როგორია საზოგადოების დამოკიდებულება? უნდა დასვას სწორი კითხვები იმისთვის, რომ მიიღოს სწორი პასუხები და იმისთვის, რომ გამოიწვიოს სოლიდარობა, იმისთვის, რომ პრევენციის მექანიზმები ამუშავდეს უკეთესად და იმისთვის, რომ შემცირდეს ასეთი შემთხვევები. აქ არის მედიის უდიდესი როლი. კიდევ ერთხელ დასაწყისში ვახსენე განგრძობითი ეფექტი, მედიის გაშუქება. ნახეთ, როდესაც მედია აშუქებს ფემიციდის შემთხვევას და ეძებს პასუხს კითხვაზე, რატომ მოკლა, დავიღებთ რომ მოკლა, იმიტომ რომ ქალმა მის საფუძველი, თითქოს და ყველა შემდგომ პოტენციურ ოჯახში ძალადობის ისტორიაში მონაწილე პირებს კარნახობთ ხმამაღლაშ ღერს ეს სიტყვა, თუმცა ეს არ არის ზედაპირული, ეს ეფუძნება გარკვეულ ტიპის კვლევებს, თითქოს მათ მედია კარნახობს, რომ გაძლევს ცოლი რაღაც არ გაჩვენებს ბავშვს, ან უნდა განშორება, ან ასე შემდეგ, რომ მოკლა. ანუ როდესაც მედია ცდილობს მკვლელის გამართლებას, ეს არის სიგნალი ყველა შემდგომი პოტენციური დამნაშავისთვის, რომ მანაც იგივე მეთოდს მიმართოს. ამიტომ არის, რომ მეთოდებიც კი არ უნდა აღწეროს. ანუ ხშირად მოგისმენიათ ალბათ ასეთ რეპორტაჟებში და ასეთ მასალებში ისმება ხოლმე კითხვები: სად მოკლა, რითი მოკლა, როგორ მოკლა, დანა დაარტყა. ამასაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, აბსოლუტურად არანაირი ინფორმაციული ღირებულება არ გააჩნია ამგვარ დეტალებს და ესაც არის მეთოდის აღწერა. გარკვეული პარალელი მინდა გავავლო. ისე როგორც სუიციდის გაშუქებისას ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ არ აღწეროთ კონკრეტული დეტალები, იმიტომ რომ არ უვიძგოთ ყველა სუიციდისკენ მიდრეკილ ადამიანს იგივეს ჩადენა, არ აჩვენოთ მათ ეს რა ფორმით შეიძლება რომ გააკეთოთ, დაახლოებით ამდაგვარი შემთხვევები ხდება აქაც. ჩვენ მედიამ არ უნდა ვუბიძგოთ ყველა პოტენციურ მოძალადე კაცს, რომ მას შეუძლია მოკლას ცოლი და საზოგადოება მას გაამართლებს. საზოგადოების გარკვეული ნაწილი მაინც აქაც ვერ განმოზოგადებთ ყველაზე, იმიტომ რომ შემდგომ მედია იტყვის, რომ აი რაღაც ქალს თურმე მეგობარი კაცი ჰყოლია, ან შვილს არაჩვენებ და ან სადილს არამზადებ და ან სახლს არასუფთავებდა და ასე შემდეგ მილიონი ვერსია, რაც შემდგომ ამგვარი მეზობლების და მეგობრების კომენტარებიდან მოდის ხოლმე. დიახნია, თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ხმამაღლა უნდა ვთქვათ ასე, რომ ფემიციდი არის ქალთა მიმართ ძალადობის უკიდურესი ფორმა და ამ შემთხვევაში ალბათ უფრო მეტი ყურადღება უნდა დაუთმოთ ცნობიერების ამაღლებას და ინფორმირებას. მედიას, მე ვფიქრობ, რომ მედიას აქვს უდიდესი როლი სწორედაც ამ კუთხით, რომ მას შეუძლია საზოგადოების ცნობიერებაც შეცვალოს და მისი დამოკიდებულებაც ამ საკითხებსაც. მედიამ უნდა დაარქვას ყველაფერს თავისი სახელი, მაგრამ მისი აქცენტები უნდა იყოს სწორი იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ ამ ასეთი შემთხვევების განგრძობითობა. და არსებობს უამრავი რეკომენდაცია და მე ძალიან ვოცდები ყველამ ორი შემთხვევაზე, რატომ გვიწევს ერთსა და იმავეს გამეორება. ქარტიას აქვს შესანიშნავი გაიდლაინები მომზადებული სხვადასხვა საკითხების გაშუქებაზე და მათ შორის აქვს გენდერული საკითხების გაშუქება, სადაც ბევრ დეტალზეა გამახვილებული ყურადღება და ვფიქრობ, რომ იდეალური სახელმძღვანელო შეიძლება იყოს. რა თქმა უნდა, არ იქნება ეს ყოვლის მომცველი, იმიტომ რომ ყველა კონკრეტულ შემთხვევაში და საერთო ჟურნალისტიკა არ არის ორჯერ ორი ოთხი, სადაც მზაფორმულები არსებობს, თუმცა არსებობს რეკომენდაციები და ძალიან კარგი იქნება თუ მედია მსგავსი ფაქიზი თემების მომზადებისას ამ რეკომენდაციებს გადაიკითხავს და გაითვალისწინებს. და ეს სახელმძღვანელო არის ხელმისაწვდომი ონლაინ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. კარტის ვებგვერდზე არაერთი სახელმძღვანელო იძებნება, რომლებიც ჟურნალისტებისთვის არის ძალიან კარგი დამხმარე მსგავსი თემების გაშუქებისას. დიდი მადლობა, ნინო, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნინო ნარიმანიშვილი მედია ჩეკერის რედაქტორი იყო ჩვენი სტუმარი. ვისაუბრობდით ძალიან მძიმე თემაზე. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. ძალიან მნიშვნელოვან და მძიმე თემაზე, იმდენად მძიმე თემაზე, რომ მე პირადად და თარწმუნებული ვარ შენს, რომ ამ საუბარიც კი მიჭირს და სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ბოლო დღეებში დაფიქსირებული ფაქტების მიხედვით შემიძლია ვთქვათ, რომ სამწუხაროდ ხშირად გვიწევს უფრო სწორად ამ თემაზე საუბარი და რა ვიცი, აბა არასახარბიელო რეალობა, თუმცა ჩვენ არაერთხელ გაგუშუქებია თემა და თემის ქალთა მიმართ უფლებრივი მდგომარეობის შესახებ საუბარს აუცილებლად გავაგრძელებთ სხვა გადაცემებშიც. ახლა კი ლევან უნდა გადავიდეთ ჩვენ ჯობს რომ გადავიდეთ სხვა თემაზე. ჩვენი შემდეგი თემა პლაგიატი იქნება აკადემიურ სივრცეში, თუ რა არის პლაგიატი, რა მექანიზმები აქვს
Batumi სახელმწიფო უნივერსიტეტში პლაგიატის თავიდან ასაცილებლად და როგორ მუშაობს შესაბამისი პროგრამა. Უფრო მეტს მოგვიყვება ქალბატონი ნანა მაკარაძე, Erasmus Plus-ის პროექტის აკადემიური კეთილსინდისიერება ხარისხიანი სწავლისა და სწავლებისთვის ქართულ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში ლოკალური კოორდინატორი, ბათუმი სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. ქალბატონი ნანა სტუდიაშია, შეიძლება ახლა უკვე შემოგვიერთდეს. შეგახსენებთ, ქალბატონი ნანა მაკარაძე იქნება ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ პლაგიატის პრაქტიკის შესახებ აკადემიურ წრეზე. გესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი დღეს. და ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. პირველი კითხვა იქნება ესეთი: როგორ ფიქრობთ, ინტელექტუალური საკუთრების მიმართ გვაქვს თუ არა იგივე ხარისხის მგრძნობელობა, როგორც მაგალითად კერძო საკუთრების შემთხვევაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. საკითხი იმდენად აქტუალურია განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, ალბათ ნამდვილად ღირს ძალიან ბევრეთერში გაისმეს ამ საკითხის შესახებ, იმდენად რამდენადაც ფაქტობრივად პრევენციული და ცნობიერების ასამაღლებელი ღონისძიებები ასე აქტიურად ამ ბოლო პერიოდში დაიწყო და გვედგას ის ეტაპი, როცა საზოგადოება წინა წლებისგან და წინა პერიოდისგან განსხვავებით უკვე განსხვავებულად უნდა მიუდგეს თავიდანვე პრევენციული ღონისძიების სახით ამ საკითხს. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, სამწუხაროდ წლების განმავლობაში, მიმდინარე პერიოდამდე, ბოლო წლებამდე უფრო სწორად, მაინც ნაკლებად იყო ეს დამოკიდებულება ინტელექტუალურ საკუთრებასთან დაკავშირებით, მატერიალურ რესურსთან დაკავშირებით ძალიან კარგად ჩანდა და იგივე სატელევიზიო სივრცეში, იგივე ვთქვათ, კრიმინალური ფაქტების გაშუქების დროს ყოველთვის კეთდებოდა აქცენტები ამ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა ინტელექტუალურ საკუთრებასთან დაკავშირებით ასე აქტიურად ყოველ შემთხვევაში მე არ მახსოვს წინა პერიოდში იყო, თუმცა ისტორიული ფაქტები მოწყობს, რომ ეს იყო წლების კი არა საუკუნეების წინას, თუმცა საქართველოში ასე აქტიურად საკითხი ისმის დღეს. ანუ ნანა, როგორ ფიქრობთ, აი რით არის ეს რეალობა გამოწვეული, რატომ არ ფასობს შრომა და ასევე ამ შრომის ინტელექტუალური შედეგი ტექსტი კონკრეტულად აკადემიური ნაშრომის სათანადოდ და აი დღემდე მაგალითად ბოლო წლებამდე რატომ არ ფასობდა შესაბამისად? იცით, სათავე ამ ყველაფრის ალბათ იწყება ბევრად უფრო ადრე, ვიდრე თვითონ სამეცნიერო და აკადემიური სივრცეა. თუ სასკოლო ასაკში დაწყებით კლასებში ბევრად უფრო ადრე მიაჩვევდნენ მოზარდებს, მოზრდილებს ამას, რომ თქვათ ნებისმიერი იგივე იდეის მოპარვაც არის ქურდობა და ეგრეთ წოდებული მიტაცება ქურდობა და თუ ვთქვათ თავიდანვე ბავშვს ეცოდინებოდა რომ ამის გაკეთება არ შეიძლება ისე როგორც ვთქვათ სხვისი ოჯახიდან ერთის მოპარვა, თუმცა ვიღაც მაინც იპარავს და არც ხონდა არც გვექნებოდა იმის მოლოდინი რომ არავინ არ გააკეთებდა ამას, თუმცა შემთხვევები იქნებოდა ნაკლები. სამწუხაროდ ჩვენთან ძირითადი აქცენტი უკვე პლაგიატთან და სხვის სინაშრომის ციტირება, სწორად ციტირება, მითვისებასთან დაკავშირებით კეთდება ცოტა უფრო ნაგვიანებ ასაკში, როცა უკვე კვლევით ნაშრომებს ეხება ადამიანი, ეს არის სამაგისტრო და სადოქტორო ნაშრომები, როცა უკვე ვთქვათ ოპონირებას გადის ნაშრომი და ასე შემდეგ. დღეისთვის უკვე ძალიან კარგია რომ საამისოდ დაიწყო, გადაიდგა გარკვეული ნაბიჯები და მე დარწმუნებული ვარ, აკადემიური საზოგადოება დღეს უკვე ამდენი ამბიდან გამომდინარე, რაც თუნდაც სატელევიზიო სივრცეში ისმის, აი არ გულისხმობ, ნუ ალბათ ვილაპარაკებ შემდგომში იმ პროგრამებზე, რომლებიც ამოწმებს, ვთქვათ, ციტირების დონეს, ხარის პროცენტულ მაჩვენებელს და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებმა, რომლებმაც იციან წესი, თავი უნდა შეიკავონ და ესეც ხდებოდა. აქვე ალბათ გავაგრძელებ, ნუ უნივერსიტეტები დღეს ქართული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები ებრძვიან უკვე პლაგიატ სპეციალური პროგრამის საშუალებით და თუ შედარებას გავაკეთებთ პირველ და ტვირთულ ნაშრომს, ერთი და იგივე სასწავლო კურსში და მეოთხე და ტვირთულ ნაშრომს შორის, უკვე სხვაობა ძალიან დიდია, რომ პირველად
ნაკლები ინფორმირებულობის და ნაკლები გამოცდილების შედეგია. Შემდგომ ეტაპზე უკვე სტუდენტი აცნობიერებს, სწავლობს, იგივე ნაშრომის სწორად დაწერას, იგივე სწორ პერიფრას აკეთებს და ვთქვათ, მსგავსი პრობლემები თანდათანობით იკლებს. Ამ შემთხვევაში დროის სუალედი დაახლოებით რამდენია, როდესაც ერთი სემესტრი, ერთი სასწავლო სემესტრი, როცა ერთი სასწავლო კურსის ფარგლებში ვთქვათ, გათვალისწინებულია ნაშრომის 4-ჯერ ატვირთვა, ანუ სხვადასხვა ნაშრომის 4-ჯერ დავალებების განაწილებულია ის, რომ 4-ჯერ უნდა აიტვირთოს დავალება და ჩვენ, ნუ შემიძლია ალბათ თვითონ პროგრამაზეც ვილაპარაკო, ალბათ თქვენს გეკნებათ ამასთან დაკავშირებით შეკითხვა. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ისე როგორც ზოგადად სხვა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები საქართველოში, წლების განმავლობაში ამ ანუ პლაგიატთან მიმართებაში იყვნენ, ანუ როგორ გითხრათ, მობილიზებულები და ბრძოლის თვალსაზრისით, თუმცა არ იყო მექანიზმი. ეს იყო ფაქტობრივად სრულიად ნდობის საკითხი ხელმძღვანელ პირზე, ანუ ნაშრომის ხელმძღვანელს გულისხმობ, ოპონენტებზე, ექსპერტებზე და ასე შემდეგ, ანუ მთლიანად უნდა დაყრდნობოდნენ მათ შეფასებას. 2016 წლიდან, უფრო სწორად 2017 წლიდან ამოქმედდა ერაზმუს პლუსის საგრანტო პროექტი. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა შეიტანა განაცხადი და საქართველოს რეალობიდან გამომდინარე აუცილებლად უნდა დაფინანსებულიყო, ალბათ, როგორც თქვენ დასაწყისშივე დაანონსეთ, აკადემიური კეთილსინდისიერება ხარისხიანი სწავლისა და სწავლებისთვის საქართველოს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში. კოორდინატორია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი. პროექტში საქართველოს 12 უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულება იყო ჩართული, მათ შორის ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი და მოგვიანებით დაემატა კიდევ 2 უმაღლეს სასწავლებელი, მათ შორის ანუ ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემია. ამ პროგრამის ძირითადი მიზანი არის სასწავლო მიზნები და პრევენციული ღონისძიებების გატარება და არა სადამშელო. და თავიდანვე იყო მითითება, რომ პროექტის, ანუ პირველი დანერგვაც და შედეგების გაზომაც მომხდარიყო დასაწყისშივე პრევენციული მიზნებისთვის და დანერგილიყო პირველი კურსებიდან, შერჩეულ იქნა აკადემიური წერის სასწავლო კურსი, უბრალოდ რეკომენდაცია მივიღეთ უცხოელი ექსპერტებისგან და გავითვალისწინეთ აკადემიური წერის სასწავლო კურსი, რომელიც საუნივერსიტეტო კურსია ჩვენს შემთხვევაში, საუნივერსიტეტო სასწავლო კურსია და გადის ყველა პირველ კურსელი. შესაბამისად, უკვე მეორე წელია ყველა პირველ კურსელს ეძლევა საშუალება აკადემიური წერის სასწავლო კურსის ფარგლებში შეამოწყოს თავისი ნაშრომები, ისწავლოს პროგრამის გამოყენება და მართვა, ფრთხილი დამოკიდებულება გამოიჩინოს ნაშრომის დაწერისადმი და ატვირთვისადმი და აქვს იმის მოლოდინი, რომ შესაბამისი, ვთქვათ, შედეგების, არასასურველი შედეგების შემთხვევაში მას ნაშრომი გაუნულდება. გარდა ამისა, უნივერსიტეტმა აიღო ესეთი სტრატეგია, რომ ანუ ნებაყოფლობითი იყო ჩართვა, ჩართულიყო სხვა სასწავლო კურსებიც, ანუ ლექტორების სრულიდან გამომდინარე, სადაც იყო ამის შესაძლებლობა ბუნებრივია და ასევე აუცილებელ კომპონენტად განსაზღვრა საბაკალავრო და სამაგისტრო ნაშრომების ატვირთვა, ნუ სადოქტორო ბუნებრივია, უბრალოდ პირველ ეტაპზე დავიწყოთ სამაგისტრო და სადოქტორო ნაშრომები და წელს უკვე ამ მიმდინარე გაზაფხულის სემესტრში აიტვირთება ყველა საბაკალავრო ნაშრომი. აი, ტექნიკურად რა პროცესია? პლაგია შეიძლება რთული კითხვა, მაგრამ თუ არის შესაძლებელი მარტივად აგვიხსნათ, რომ ხო, მეტნაკლებად შევძლებ, მგონი მარტივად აგვიხსნა. Moodle-ის პლატფორმა სთან არის ინტეგრირებული, დაინსტალირდა ბავშვი, სტუდენტი დავალებას ტვირთავს Moodle-ში, მას წინასწარ ეძლევა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ მომზადებული guideline-ი, ანუ გარკვეული ინსტრუქცია, ასევე ლექტორი ყოველი დავალების ატვირთვის წინ აძლევს შესაბამის ინსტრუქციას, უწევს დეტალურად როგორი მოცულობი, მოცულობასთან, შრიფტთან, ყველა ტექნიკურ მახასიათებელთან დაკავშირებით ბავშვი, სტუდენტი ტვირთავს დავალებას და ლექტორს როგორც კი გამოუჩნდება ატვირთული დავალება, შესაბამისად იქვე ჩანს პროცენტული მაჩვენებელიც. უნივერსიტეტს, მაგრამ ეს პროცენტული მაჩვენებელი უბრალოდ ეს არის ტექნიკური მომენტი, დანარჩენი უკვე უნივერსიტეტს აქვს ასევე უცხოელი და ქართველი კოლეგებისგან გაზიარებული გამოცდილება რეაგირებასთან დაკავშირებით. უკვე უნივერსიტეტში მეორე წელია მოქმედებს აკადემიური კეთილსინდისიერების დაცვის წესი, რომელიც ხელმისაწვდომია ყველა აკადემიური პერსონალს, ეხება ასევე აკადემიურ პერსონალს, ხელმისაწვდომია ყველა აკადემიური პერსონალისთვის და განთავსებულია სტუდენტურ პორტალზე. სტუდენტმა იცის ფაქტობრივად, ეს არის ერთგვარი გზამკვლევი სტუდენტისთვის, რა არ უნდა გააკეთოს და რა მოხდება, ვთქვათ, შესაბამისი დარღვევების შემთხვევაში.
ჩვენ ქონდა ამის გამოცდილებას, ვერ ვიტყვი. თუ სტატისტიკურ მონაცემებს ვახსენებთ, პირველ სასწავლო წელს როცა იყო საპილოტე წელი, აიტვირთა, ნუ ჩაერთო 91 სასწავლო კურსი, 5400-მდე ნაშრომი აიტვირთა სულ, 2700-მდე მომხმარებელი იყო, არ არის ცოტა, მაჩვენებელი პირველი საპილოტე წლისთვის და ამ 5400-მდე ნაშრომში 411 იყო შედარებით მაღალი მაჩვენებელი. თუმცა, შეგვიძლიათ შესაბამისად ერთგვარად შეადაროთ კიდეც, როგორც აღნიშნეთ 2016-17 წლიდან დაიწყო ამ პროგრამის მუშაობა, რა შეიცვალა ამ წლების განმავლობაში, რა ხელშესახების შედეგია, გარდა იმისა, რომ მაგალითად შეიძლება კონკრეტულად ნაშრომი, როგორც საკუთრება მეტად დაცულია. აკადემიურ სივრცეში სტუდენტებისთვის რა შეიცვალა ამ წლების განმავლობაში? არა მხოლოდ წლების განმავლობაში, როგორც დასაწყისში თავიდანვე ვახსენეთ, სემესტრის დასაწყისიდან ბოლომდე შეიცვალა უკვე, იმიტომ რომ სტუდენტი უკვე მეორე, მესამე და მეოთხე ეტაპზე განსხვავებული მიდგომებით მიუდგა ნაშრომის შესრულებასაც და ატვირთვასაც, იმიტომ ატვირთვასაც ახლავს ტექნიკური ხარვეზები პირველად, ვთქვათ, ყოფილა შემთხვევა სხვა ნაშრომი ატვირთა ან რაღაც ესე. იყო მიზანმიმართული შემთხვევები, როცა სხვა სტუდენტმა სხვისი ნაშრომი ატვირთა და იმ წუთასვე აჩვენებს სრულ თანხვედრას, ანუ პროცენტულად სრულიად თანხვედრაშია და შესაბამისად ესეთი ნაშრომები მოიხსნა. რა შეეხება სამაგისტრო ნაშრომებს, ანუ ყველაზე დიდი ემოციური ფონი ახლდა სწორედ სამაგისტრო ნაშრომების ატვირთას, იმიტომ რომ სადოქტოროს რაოდენობა არ არის მაინც იმდენი, რომ ვთქვათ, ასეთი მასიური ყოფილიყო. 270-მდე სამაგისტრო, 277 სამაგისტრო ნაშრომი აიტვირთა საპილოტე წელს და სულ მოიხსნა 5 ნაშრომი, ანუ შესაბამისი, ანუ შეუსაბამობის გამო, ან მაღალი პროცენტული მაჩვენებლის დაფიქსირების გამო. აქედან გამომდინარე უკვე წელს, მიმდინარე წელს, ნუ ბაკალავრებისთვის ფაქტობრივად ახალი გამოწვევა თუ არ გავითვალისწინებთ იმ შემთხვევას, რომ მაინც აიღეს ლექტორებმა ორიენტაცია იქითკენ, რომ მეოთხე კურსზე მეტნაკლებად ერთ სასწავლო კურსში მაინც ყოფილიყო ადაპტირების საშუალება და თქვათ გაეულო სტუდენტს პილოტირება, რომ მისთვის საბაკალავრო ნაშრომის ატვირთვა არ იყოს პირდაპირ პირველივე ეტაპი, მეტნაკლებად იციან, ნუ ძირითად შემთხვევაში იციან და წელს უკვე ფაქტობრივად ამ საბაკალავრო სამაგისტრო ნაშრომების ფარგლებში დაახლოებით 1000-მდე ნაშრომის ატვირთვას ველოდებით. წელს ბევრი გვაქვს ისედაც ლიცენზიების რაოდენობა. სტუდენტების გამოხმარება როგორია ამ პროგრამაში? ეს შეიძლება მინდა ვახსენო, რომ უნივერსიტეტს აქვს სტუდენტური პორტალი, რომელიც ძალიან ყისიერად ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში ატარებს კვლევებს, ანუ სხვადასხვა მიმართულებით, იგივე ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის, იგივე კურსდამთავრებულების კვლევა, სტუდენტების კვლევა, დამსაქმებლების კვლევა და ამ პორტალის საშუალებით გამოკითხული იქნა სტუდენტები, ნუ ხა ნებაყოფლობითი იყო და ძალიან ბევრმა სტუდენტმა მიიღო მონაწილეობა და მინდა გითხრათ, არა პროტესტებენ, უბრალოდ ერთადერთი რაც კიდევ ერთი ახალი გამოწვევა იყო ჩვენთვის, ანუ ერთ-ერთ შეკითხვაში იყო რეგულაციების ცოდნასთან დაკავშირებით და ითხოვენ უფრო მეტი ინფორმაცია მიეწოდოთ, უშუალოდ ანუ ეთიკი აკადემიური კეთილსინდისიერის დაცვის წესიდან გამომდინარე, იმიტომ რომ წაკითხვის დონეზე მაინც როგორც ჩანს სტუდენტს თანამ ფაქტის წინარდგება ნაკლებად, ანუ უფრო უჭირს გასნობიერება და როცა დეტალურად აუხსნის შესაბამისი პირი, ახლა უკვე ხარისხის სამსახურის ფაკულტეტების ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურები აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესში, საერთოდ უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახური და ახლა უკვე ჩვენი ძირითადი აქცენტი გვაქვს აღებული, რომ ეს რეგულაციები, ვიდრე საბაკალავრო და სამაგისტრო ნაშრომები აიტვირთება, რომ მივაწოდოთ სწორად და დროულად სტუდენტებს. სტუდენტების კითხვებზე საუბრობდით, ნუ გასაგებია, რომ მათი ნაშრომები მოწმდება, მაგრამ ხომ არ ყოფილა აი ესეთი სტუდენტები, ვინც მოითხოვა მაგალითად, რომ პლაგიატის პროგრამით თავად სამეცნიერო პერსონალის ნამუშევრები შემოწმებული. სტუდენტები შეიძლება თავად ლექტორებისგან, პროფესორებისგან ყოფილიყო დამოკიდებულება, რომ მათი ნამუშევრები დაშვებული. თვითონ ლექტორებისთვისაც და მათ შორის ჩემთვისაც, მიუხედავად იმისა, მე ვთქვათ, ბათუმის უნივერსიტეტში ვარ კოორდინატორი ამ პროექტის, ნუ ყველა უნივერსიტეტი უკვე თავარი კოორდინატორის გარდა ლოკალური კოორდინატორი ყავს, ჩემთვისაც ძალიან დიდი გამოწვევა იყო და სხვათა შორის მეც ასევე, როცა ჩემი მაგისტრანტები პირადად წერთავდნენ, მქონდა ძალიან ისეთი შიშიც და მოლოდინიც, არ ვიცოდი რა შედეგი დადგებოდა. სტუდენტებს სამწუხაროდ, თუ არ ვიცი, საბედნიეროდ არ ვიცი რა დავარქვა ამას, ნუ ლექტორების მისამართით არ გაჩენიათ. ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე არ მოსულა ინფორმაცია, შეიძლება უფიქრიათ, მაგრამ ვერ გაუბედიათ, ვერ გეტყვით. თუმცა ლექტორებთან მიმართებაში, ანუ ლექტორებს ნაშრომთან მიმართებაში
აქვთ ამის სურვილი, უბრალოდ ეს პროგრამა, რომელიც ჩვენთან არის დაინსტალირებული, მთლიანად სასწავლო მიზნებს ემსახურება, არის შესაბამისი პროგრამები, რომლებიც პროფესორებთან მიმართება სამეცნიერო ნაშრომებს ამოწმებენ, თუმცა მაინც მიმღები მხარე, ანუ გამომცემლობა ამოწმებს თვითონ პლაგიატზე და ამდენად ალბათ ანუ თვითონ მომზადების დროს უნდა იყოს ლექტორი. უკვე იცის სტუდენტის ნაშრომებიდან გამომდინარე, რა და როგორ მოწდებდა. უკვე თავის ნაშრომში ბუნებრივია დაითვალისწინებს და დაიცავს ყველა წერს. დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ მოწვევით. ალბათონი ნანა მაკარაძე, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი საუბრობდა ჩვენთან. და ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო თემა #პლაგიატი აკადემიურ სივრცეში. დღეს ლევან ამ თემით ვამშვიდობებით მაყურებელს. ვამშვიდობებით და ვასურვებთ სასიამოვნო საღამოს და ვამშვიდობებით ხვალამდე, ხვალ ტრადიციულად 19 საათზე #კლავ პირდაპირ ეთერში დაიწყებს მუშაობას. უკვე ახალი თემებით ხვალამდე.